Trebuie să avem, mă las, am rezumat. Vedeți, a bătisit o taviță, simplii, stagiarul lecției, șeful lecției, tatau de tale de la Vita, e simplii, tatăl, Liana, e zuleva, Trentris, talentul, tatăl, Adamiat, Mesgers, Papa Gela Tevzadze, Romanas, Šašan, Albrenit, Nisi, Dragolo, Delgarda Tvagavit, Tapto Vaza, Sakmon, Titi, Davida Gvatsva, Rokorps Universitet, Sasebe, Vizma Tira, Vizma Tira, Vizma Tira, Vizma Tira, Vizma Tira, Kivneuli, Davida Asobala, Vizma Tira, Vizma Tira, Oricuriți în ce încundra am scris primele Sajaro și Așădra, avem Giori Vestrate Carsna e Zicli, dar trebuie să ce îmi poveți, dar ce înseamnă să ai interesul lecții, tanticului Berzul Butului Sucurva Lepi, am stat auric, pe ta sunt bădare, să cadă în lecții, va vorbi să mă ordezi azi. Vele, o tău mas, Pada mas zakladat sus, čím zakladá archiveba. A kde mi to podle toho vypadá? No, pod. Tam, že debitu šel. No, kde to možná dávat čeno? Tohle je čeno. Tohle je čeno. Tohle je rektoru. Vše mi dělá profesora. A se mi má to, co má so kolegebo. A co má so studente. Ჩემთვის ძალიან დიდი პატივია დღეს ამ სემინარში მონაწილეობის მიღება ლექციების საჯარო კურსში რამდენიმე მიზეზის გამო. ჯერ ერთი, მე სანამ თქვენთან შემოვიდოდი ამ ლექციაზე, ჰქონდა შესაძლებლობა ჩემი მეგობრის პროფესორ გურჯაძის და მის ქალიშვილის დიდი დახმარებით მენახა ის თუ რა არის ამ უნივერსიტეტში ქართველი და უნდა მითხრა, რომ ჩემთვის ეს იყო ძალიან შტაბიჟტარი, რაც ვნახე. მეორე ის გახლავთ, რომ ბატონი გელა ერზაძე არის ჩემი ძალიან ახლო ოჯახის წარმომადგენელი, ჩემი საუკეთესო მეგობრის გურამ თევზაძის შვილი და ფაქტობრივად ძალიან მისი ბავშვობის პერიოდმა შეიძლება ითქვას, ჩემ თვალწინ გაიარა და ყველანი ძალიან დიდი იმედით შევავით, როდესაც მიდავდა ამერიკიდან, რომ არ საქართველოში ძალიან ბევრ საქმეს გააკეთებს. და მან ამას მოკიდა ფრელი, მაგრამ სამწუხაროდ ჯერ კიდევ ძველი ბერძნები ამბობდნენ, რომ ბედის წერა ესეთი რაღაცა აწილებასობის ვერ განსაზღვრავ გაკეთებს. ასე რომ ამ ციკლში ლექციების მონაწილეობის მიღება ჩემთვის ემოციურადაც ძალზე მნიშვნელოვანი ის. და ბოლოს მე მიმაჩნია ძალიან კარგია, როდესაც ერთი უნივერსიტეტის წარმომადგენელი მეორე უნივერსიტეტში ფართო აუდიტორიის წინაშე კითხულობს საჯარო ლექციებს და ჩვენ ამითი შესაძლებლობა გვაქვს გავეცნოთ თუ შეიძლება ასე ითქვას, ერთმანეთის მიღწევებს, ერთმანეთის იდეებს, და ეს აუცილებელია თუ გინდა, რომ საქართველოში მეცნიერება განვითარდეს და განათლება უმაღლეს დონეზე მიაღწიოს. მე მოგახსენებთ, რომ გახლავართ წარმოადგენელი დარგისა, რომელსაც ჰქვია კლასიკური ფილოლოგია, ეს გულისხმობს იმას, რომ ჩემი სპეციალობა არის ანტიკური, ბერძნული და ანტიკური რომაული კულტურის შესწავლა. უნებას მოიცავს გადაგვიჭირდება ჩვენს ლექციაზე. უნებრივია დღეს კაცობრიობისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის დასავლეთი და აღმოსავლეთი. რა არის დასავლური ერევნები? რა არის ევროპა? და საიდან იწყება ეს ევროპა? უნდა გითხრათ, რომ ამ თემაზე ძალიან დიდი კამათი მიმდინარეობს. საუკუნეების განმავლობაში იცვლებოდა წარმოდგენა იმის თაობაზე, რა არის ევროპა. და დღეს, როდესაც ევროპაში
აღმოჩნდა როგორც ქრისტიანული სამყაროს წარმომადგენლები, ასე ისლამური სამყაროს წარმომადგენლები და ის საკითხი 22 ასეთნაირად. თუ გეგონა რაღაცა პერიოდის წინ რომ ქრისტიანობა იყო ევროპულობის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დამახასიათებელი ნიშანი, დღეს ამბობთ ეს არ არის ასე. თუ ჩვენ გვეგონა ადრე რომ რაღაც ეთნიკური მომენტები თამაშობენ როლს, ზოგი ფიქრობდა რასობრივიც თამაშობს როლს, დღეს ვხვდებით რომ მაშინ როდესაც ევროპის საბჭოში არის ყაზახეთიც და ევროპის საბჭოში არის ბალკანეთის ქვეყნებიც და არის ქრისტიანული სამყაროს დასავლური, ფაქტია ეს არ დგას ეს საკითხი. და ის საკითხი, მაშ ევროპა ყოფილა იდეა. ესე იგი ეს რას ნიშნავს? ევროპა არის ის, სადაც ევროპული ღირებულებები არის ამერიკული. რა არის ეს ღირებულება? უნდა ვიცხოვოთ ამაზე დიდი გამართლება. ზოგიერთები აყენებენ ექვს ღირებულებას, პროფესორ ამაზე ჩვენთან საუბარი. ზოგიერთი ფიქრობს, რომ 10 ღირებულება, მაგრამ ძალიან საინტერესოა უკანასკნელ ხანებში ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ. რომ რაც გინდა ჩვენ დღეს იყოს ევროპული იდენტობის საფუძველი, ანუ რა ნიშნები უნდა ახასიათებდეს ევროპული იდენტობას, აი ეს საფუძველი ბრწყინვალედ ჩამოაყალიბა კლასიკურ ათენში დემოკრატიის მამა ერიკლე თავის სიტყვაში, რომელიც ეს იყო დავობულ მეომართა საფლავებთან წარმოთქმული სიტყვა. მე უნდა გითხრათ, რომ ეს სიტყვა არის ფაქტობრივად ჭერმეტყველების შედევრი, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ სულ წიგნში 5 გვერდი უჭირავს ამ სიტყვას და ამ 5 გვერდზე ჩამოყალიბებულია თავი რო დავანებოთ რაც ჭერმეტყველებას ჭირდება, შესავალი, დასკვნა, ჩამოყალიბებულია ყველა ის ძირითადი პრინციპი, რაც განსაზღვრავდა იდენტობას ატიკურს, ატიკა რა არის? ათენი და მისი შემოგარენი. აი რაც განსაზღვრა. და დღეს როცა ჩვენ ნახულობთ რა არის პრინციპები, ვიდივართ დასვამდე, რომ აი ეს იქნებოდა იდეალური პრინციპები, რაც ევროპული იდენტობის განსაზღვრული შეიძლება იყოს. ამ თემაზე ჩვენ გამოჭირდება ახლა უფრო ღრმა წასვლა. ჩვენი ამოცანა დღეს რა არის? ამოცანა არის ის, რომ ნახოთ რა კულტურა შექმნა საბერძნეთმა, რომელმაც უკვე მოახერხა მეხუთე საუკუნეში ჩვენ წელთაღრიცხვამდე პერიკლეს პირით და არ მარტო პერიკლესი წარმოეთქვა ის, რაც დღეს ევროპის საბჭოში შეიძლება იყოს მნიშვნელოვანი. კლარა მე გამარჯვებს იმაზე, რომ ყველა ვიცი ფორმულა არის ერთნული კულტურა, ერთელა მიღწევები აქვს, გენიალური ყავს წარმომადგენლები, მაგრამ მაგერ ახალგაზრდებს მიდა მიმართო, ყველას გულში ნებრივად ერთი კითხვა წამოიჭრება. კი ბატონო, ერთნები კარგია, მაგრამ როდის იმუნეს? ეს ანტიკური კულტურა როდის არის? ყველაზე უფრო ისეთი ხანგრძლივი პერიოდი რო ავიღოთ, ამ ანტიკური კულტურის განვითარება იწყება სადღაც ძველი წელთაღრიცხვის მე-25 საუკუნიდან და მთავრდება ახალი წელთაღრიცხვის მე-5 საუკუნეში. აი ეს 20 საუკუნე არის ანტიკური კულტურა ვითარდება. კი, მაგრამ როგორ ხდება ესე? კულტურა ხო ევოლუციას ექვემდებარება. ხომ არის განვითარება, განვითარების პროცესი. რა არის ახლა დღეს ჩვენ რო ვლაპარაკობთ, რომ ჰომეროსი გენიოსია, ესქილე გენიოსია, სოფოკლე, ფიდიას გენიოსი იყო. რა შენი გულკეთილობით არის ეს გამოწვეული, რომ ვითვალისწინებთ ჰომეროსი იყო ძველი წელთაღრიცხვის მერვე საუკუნეში იყო და ახლა იმ პერიოდისთვის რაც გააკეთა მართლაც გენიალურია. მაგრამ ეს ნიშნავს იმას, რომ ის გენიალური აღარ არის დღევანდელ რეალობებთან მიმართებაში. და ახალგაზრდები ჩაუმიანენ კითხვას. ეს კითხვა დაისმება საქართველოს შემთხვევაშიც, რა. ვამბობთ ვეფხისტყაოსანი. ყველანი აზრდებათ, რომ კულტურა უნდა განვითარების კანონზომიერებას ექვემდებარებოდეს, ევოლუციის კანონზომიერებას ექვემდებარებოდეს. ჩვენს წინაშე ხომ არ დგას დღეს საკითხი ასეთი, რომ ტრანსპორტის საშუალებები ანტიკური განვითარდა თუ არა დღემდე? რასაკვირველია, ხო არ არის ამ თავში, რომ
ასეთი ოცნება, რომ ერთი ეხლა დამსვა ეტლში და მიუნხენიდან თქვა ათენამდე მამგზავრა ეტლით. ესე იგი, ვიცით, რომ სრულიად აშკარა არის რამ ხელა პროგრესი განიცადა. ასევე ჩვენ შეგვიძლია ვთქვა, ნებისმიერ ყოფილ დონეზე შედარება არის, მაგრამ როგორც კი საკითხს მივადგენით, ჰომეროსი მივადგენით ხელოვნების საკითხს, მაშინვე ჩვენ წინაშე დგას კითხვა, მაგრამ რა არის ჩვენ ის ხალხი, როგორ უნდა შევაფასო, რა კრიტერიუმებით უნდა შევაფასო. და მე მინდა გითხრათ, რომ უკანასკნელ ხანებში ძალიან სერიოზულად გამოიკვეთა ამ კულტურის ისტორიის მკვლევართა შორის საკითხი ასეთნაირად, რომ კულტურა რა არის? კულტურა არის ადამიანური შემოქმედების ნაყოფი. მაგრამ არ შეიძლება მის მიუდგე ერთიანად. აქ უნდა გამოყოთ რამდენიმე დონე. ერთი დონე არის პრაქტიკული გამოყენებითი. ორი აზრი არ არის, რომ პრაქტიკული გამოყენებით დონეზე პროგრესი საოცრად დიდია. თქვა, ჩვენს არც თუ ძლიერ არმიას დღეს შეეძლებოდა თავისუფლად ალექსანდრე მაკედონელის ჯარი დაემარცხებინა, ხო? რომ დავაკენოთ ასეთნაირად ის, როგორიც იყო, რა შეიარაღებითაც და დღეს ჩვენი არმიაც არ არის საჭირო, ალბათ, პოლიციის რაღაცა რაოდენობის რაზმს. აქ ლაპარაკი ამაზე არ არის. მეორე დონე უფრო მაღალი, რა არის? კრიტიკულ ანალიტიკური დონე. ეს რას ნიშნავს? როდესაც მე რაღაცას გავითარებ ნამდვილად, როგორი გენიალურიც არ უნდა იყოს, ბორბალის გამოგონება, აი ვინც გამოიგონა კიდევ ერთი დეტალი, რითაც ეს ბორბალი გაუმჯობესა, მან პლუს ერთის პრინციპით იხემწვანელა და ბორბალი გაუმჯობესდა ამით. მაგრამ აქაც ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ შეიძლება რაღაცა ისეთი იყოს, რომელიც ფაქტობრივად მარადიულია თავისი მნიშვნელობით. აი შორს რომ არ წავიდეთ, გეტყვით, ყველას გაგიგიათ პლატონი, ხო მაგრამ? პლატონი, მე რომ სტუდენტი ვიყავ და შევედი უნივერსიტეტში, მახსოვს, ერთ-ერთი პირველი ლექცია იყო ჩვენი მარქსისტ-ლენინიზმის წარმომადგენელი ლექტორისა და კითხულობდა ამ საკითხზე და ჩვენ სტუდენტებს ვეუბნებოდა, რომ ხა წარმოიდგინეთ პლატონი როგორი სულელი იყო. სულელი იყო იმიტომ, რომ რას ამბობდა? რომ არის ყველაფერი იდეები და იდეების სამყარო. რომ ეს არის არამატერიალური სამყარო. და აბა ამბობდა, წარმოიდგინეთ, ის ამბობდა მაგალითად, რომ კატის უბაშს აქვს თავისი იდეა. და ხდებოდნენ სტუდენტები სიცილით და ზოგიერთი სტუდენტი ისტერიული მდგომარეობაშიც გევაგებოდა სიცილის გამო, ასეთ ფაქტები მიხვდა, რას სულელი ყოფილა პლატონი. და უნდა გითხრათ, რომ ჩვენ დროს აღწევული იყო პლატონი. მაგრამ დღეს ახლა თქვენ რო შეხვიდეთ ინტერნეტში, თუნდაც რუსულ საიტებზე, აი ეს ქვეყანა, რომელიც გარკვეული პერიოდის განმავლობაში პლატონს კაცს, რომელიც ამოიცებდა, რომ სული უკვდავია, რომ ყველაფერი იდეებიდან მოდის, აი ამას როცა განაკითხებდა, ესე იგი, დღეს შემოგრუნება ხდება საოცარ პლატონისკენ, რუსეთში მთელი ორგანიზაციებია და ინსტიტუტები შექმნილი, რომ აი სულის უკვდავების საკითხები შეისწავლონ, აი ის, რაც მატერიალურია, იმის წინ პროგრამა რაც იყო, არის ეს რაღაც აბსტრაქტული, საიდან მოდის, როგორ, ამაზე ძალიან დიდი ბარი, ასევე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ პლატონი მიუხედავად იმისა, რომ მეცნიერება განვითარდა, ფილოსოფია განვითარდა, მაინც აქტუალური დღეს, ძალიან აქტუალური. მაგრამ კიდევ ერთი საფეხურით მაგლა გვამიდე, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ იმის საფეხურზე უფრო საქმე გვაქვს მხატვრულ კულტურასთან, რომელიც მთლიანად ექვემდებარება ირაციონალური სფეროს. აი ჩვენ წარმოვიდგინოთ, მე რო კითხვა დავსვა, გვეყოლება თუ არა, ვექნება თუ არა უკეთესი მაცივრები, აწელიწადში ვექნება, კომპიუტერები ვექნება, ყველა ერთ საკაპზე. გვეყოლება თუ არა მეცნიერები, რომლებიც წინ წაწევენ მეცნიერებას, გვეყოლება, მაგრამ ელემენტარული კითხვა რო დავსვათ, აწელიწადში გვეყოლება რუსთაველი? ვერაფერი პასუხებს ამას, გვეყოლება ან არ გვეყოლება. ჩვენ არ ვიცით, რატომ არ ვიცით? იმიტომ არ ვიცით, რომ ეს ირაციონალურია. აი იქ ხატული აზროვნების დონეზე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ იმას თუ რა მნიშვნელობის იქნება ნაწარმოები, განსაზღვრავს არა უბრალოდ ევოლუციის ელემენტარული კანონი, არამედ განსაზღვრავს შემოქმედებითი პოტენციალის გამოვლენის ძალა.
მე ძალიან ხშირად, როდესაც ჩემ სტუდენტებთან ლექციებს კითხულობ, და მოსვამ კითხვას, აი მითხარით ვეფხვის თაოსანი ჩვენი სიამაყე, რითია მნიშვნელოვანი, აი როგორ ვიდეს ვიღაცა უცხოელი და მითხავს, აი ეს მესმის ვეფხვის თაოსანი, ამისანი რა მნიშვნელოვანი. იმ წუთში სტუდენტი ამბობს, იმიტომ რომ არის ფილოსოფიური იდეები ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ეს არის. იმაგრამ მეუბნები ხარ, რუსთაველი უფრო დიდი ფილოსოფოსია, ვიდრე პლატონი თქვა. ვიდრე რა არის? ან რაღაცას იღებს აუცილებლად კონკრეტულს, მაგრამ ამიწყდება მთავარი, რომ პოეტის ხატური შემოქმედების შეფასების ძირითადი კრიტერიუმი რა არის? შემოქმედებითი პოტენციალის გამოვლენის ძალა. ეს კი მთლიანად ირაციონალურია. მე ვუყურებ ხატურ ნაწარმოებს, რატომ მოქმედებს ჩემზე? ვერ აღწერ ამას, მეც არ ვიცი. და აი ამ თვალსაზრისით თუ შეხედავ კულტურას, კულტურის განვითარებას, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ კაცობრიობის შემოქმედებითი პოტენციალის ლომის წილი გამოვლინდა სად? ანტიკურ საბერძნეთში. გამოვლინდა ანტიკურ საბერძნეთში. დღეს რო ჩვენ ვამბობთ ჰომეროსი, ენიოსია, ამას იმიტომ კი არ ვაკუთ, რომ გვინდა გავითვალისწინოთ რა დროგვაშორებს, არამედ ის გენიუსია ამ სიტყვის უნივერსალური გაგებით. და აღარ მივიღებს მერე, როდესაც ჰომეროსი აქტუალებული იყვნენ ძველ სამყაროში და აქტუალებულები არიან თანამედროვე სამყაროში უდიდესი მწერლები. როცა ვლაპარაკობთ, რომ ანტიკურმა კულტურამ მიაღწია ძალიან დიდ სიმაღლეებს, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ის სიმაღლეები იმ დროისთვის იყო სიმაღლეები და დღეს აღარ არის. დღესაც ეს სიმაღლეებია, უნდა ვითხრათ, რომ ეს არის პარადიგმატური სიმაღლე. და ეხლა პატარა კიდევ შესავალი იმისათვის, რომ ჩვენ ნახოთ ამ კულტურის წვერვალები, მაგრამ ყველა წვერვალს ვერ ნახავთ, ნახავთ მხოლოდ იმას, რა ყველაზე უფრო დამახასიათებელი. მაშინ თქვენ იცით, რომ კაცობრიობის ცივილიზაციას ახასიათებს რა? რაღაცა მოდელების მიხედვით განვითარება. საიდან დაიწყო კაცობრიობის ცივილიზაცია, ის ის იდენტიფიკაცია თუ შეიძლება, რომ აი შეგვიძლია რომ ეს ეკუთვნის ამ რეგიონს, ამ ხალხს. დაიწყო ხმელთაშუა ზღვის პირიქითა. რა მოდელები თავიდან ფუნქციონირებდა ხმელთაშუა ზღვის პირიქითში? ფუნქციონირებდა სამი ძირითადი მოდელი. რა იყო ეს? ეგვიპტური მოდელი, შუამდინარული მოდელი, შუბერებიდან იწყება მე ახალები და მე გადმოდის ამაზე, და ელინურ ეგეოსურ ელინური მოდელი. აი ეს სამი მოდელია. რა განსხვავება იყო მათ შორის? მესოპოტამიური მოდელი და ეგვიპტური მოდელი ეფუძნებოდა მითოლოგიური აზროვნების პრინციპს. რას ნიშნავს ეს მითოლოგიური აზროვნება? მითოლოგიური აზროვნება ნიშნავს შემდეგს, რომ ვარ მე და ხარ შენ. ობიექტური დიდი ძალიან დაბინავი. კონტექსტში მაგალითად, მე ვარ არმან. ეს მაგიდარი შენ არ გარკვეულ თვალსაზრისით გასულიერებული. და ამასთან მე ურთიერთობას ვამყარებ მე და შენ პრინციპი. მაგრამ ჩემთვის მაგიდობა ზოგადად არის ბიჭკალი. აი ამან განაპირობა რა არის? რომ ეგვიპტური კულტურა საუკუნეების განმავლობაში მიდიოდა რა გზით? კონსერვაციის გზით. კონსერვაციის გზით უკვე კულტურის განვითარების საწყისში არსებული პორმებისა. აი პლატონი მოსწყვეს და ამბობს, რომ რა კარგია 25 საუკუნის განმავლობაში ეგვიპტური კულტურა შეცვლა. ესე იგი ინარჩუნებდა ამას. მაგრამ ეგვიპტური კულტურა იყო ჩაკეტილი კულტურა. ეგვიპტელები არ ცნობდნენ, რომ სხვა ხალხია. ეგვიპტელები თვლიდნენ, რომ ჩვენ ვართ და სხვა არის, რომ რაღაცა ესე იგი დანამატი ხალხის. რა შეიძლება მესოპოტამიურს ესეც ამ პრინციპზე იყო. თქვენ მაგალითად დღეს რო აი და ნახოთ, შეხედეთ მუზეუმში და ვიღაცამ გითხრათ, აი ეს აქადური ძეგლია, ეს ხეთური ძეგლია, ეს კი ურარტული ძეგლია. აი მითხარი რა სტილის თუ განსხვავებას ხედავ? მე უნდა ვითხრათ, რომ თქვენ თითქმის ვერ აღმოჩნდეთ სტილის თუ განსხვავებას. რა თქმა უნდა ხდებოდა ჩემს? რა ხდება საბერძნეთში? საბერძნეთში მუშაობს პრინციპი, რომელიც მითოლოგიურ აზროვნებასთან ერთად პარალელურად წინ წამოსცემს კრიტიკულ ანალიტიკურ აზროვნებას. ხოლო კრიტიკულ ანალიტიკური აზროვნება ეს რას ნიშნავს? ერთდროულად არსებობს მითოლოგიური,
არსებობს კრიტიკული ანალიტიკის გაცხადება. კულტურა იცვლება და ვითარდება. აი ეს რა ჩვენ შევეცადოთ ჩვენი ჩვენების საფუძველზე ნახოთ როგორ შეიცვალა და რა სიმაღლეზე დაწეს. იმასე ჩვენ შევდამთ, როცა ვამბობთ მაღალია და გენიალურია, გენიალურია ამ სიტყვის სრული მნიშვნელობა. დავიწყოთ იმით, რომ სადღაც 26 საუკუნეში, 25 საუკუნეში ჩვენ წელთაღრიცხვამდე ჩდება კიკლადებზე, კიკლადები ეს წრიული კუნძულები არის, ეგრეთ წოდებული ელეოსის ზღვის აღმოსავლეთში. საბერძნეთიდან აღმოსავლეთით ელეოსის ზღვაში მდებარეობენ ეს კუნძულები, ჩდება საოცარი კულტურა. ეხლა მე რომ ეს განახოთ ისე და დაგვესა 26-25 საუკუნე ჩვენ წელთაღრიცხვამდე, თქვენ იტყვით, რომ ეს არის რომელიღაცა ექსპერიმენტატორი ხელოვანის შემოქმედების ნიმუში, რომელიც მოღვაწეობდა სადღაც 20 საუკუნის პირველ ათეულ წლებში. რომ ეს არ არის მარტო პრიმიტივიზმი, თქვენ გაჩვენებთ სხვა სკულპტურებს თქვენ შეხედეთ. ეს კი არ არის რაღაცა ცივილიზაცია არ იყო, დაბალი დონის იყო. ეს იყო ცივილიზაცია, რომელსაც ჰქონდა მუსიკალური ინსტრუმენტიც, ამის ყველაფერი უყარდა, თუ შეიძლება ასე ვთქვა, ხელოვნების პრეზენტაცია. მაგრამ რა იწვევს აქ ჩვენ სურათებას? იწვევს ის, რომ აბსტრაქტული იყო თავისი ხელები. ესე იგი, ის თვლიდა, რომ მე რო სინამდვილე ავსახო, საკმარისი ავსახო, მხოლოდ და მხოლოდ რა, მისი ყველაზე უფრო განზოგადებული ნიშნებით. შესაბამისად, მე კი არ მაინტერესებს ეს კაცი კონკრეტულად ვინ არის. მე მაინტერესებს ეს კაცი რა საკეთებს. ეს არის კაცი და უკრავს ლირაზე, ხო? და უცბად ხდება ვებერთელ კარდატეხა და ჩდება მინოსური კულტურა. კუნძულ კრეტაზე საოცარი კულტურა. მიაქციეთ ყურადღება. ასეთი რეკონსტრუქცია იმ სასახლისა, რომელიც უნდა გაჩენილი იყო მინოსურ კრეტაზე მეორე ათასწლეულის დასაწყისში, ჩვენსაც აღიცნობენ, სადღაც მე-19 საუკუნე. ეს არის სასახლე. არ ვფიქრობ, რომ ეს რაღაც ბუტაფორიული, ეს არის დაახლოებით ჰიპოთეტურად აღდგენილი სასახლე. ეს არის მართლა საოცარი რა, იმიტომ რომ ეს სასახლე არის დაახლოებით ინდონეზე აღჭურვილი ყოფითი ელემენტებით, როგორც არის ინდივიდუალური აბაზანები, ცხელი, ცივი წყალი, მომარაგება და რაც თავარია საოცარი პრესტიჟი. და აქ იყო დაკავშირებული ამასთან ლეგენდარული ბერძნული მითების მიხედვით, ვინ მინოსი, მეფე მინოსი იყო დაკავშირებული და ამ კრეტაზე ვარ არაერთი ასეთი საწარმო. აი ჩვენ ნახოთ რა სიმაღლეს მიაღწია აქ, აი ამ აი შეხედეთ ხელოვნება. მე რომ კომენტარი არ დაუკეთო ამას, ეს არის ერთი სტილი, რომელიც არსებობდა. თქვენ ხედავთ ამ სტილისთვის რა არის დამახასიათებელი. აბსტრაგირება, გადატანა სუფთა ორნამენტაციის, ორნამენტიზების სფეროში, აი გამოსახულებების სიტყვა, და რომ იტყვით ეს ან ბაროკოა, ვიღაცამ შეიძლება თქვა როკოკოა არის, ხო? მაგრამ ეს რა არის? ეს არის ძეგლსაცავის მე-18 საუკუნე და არის მხოლოდ და მხოლოდ კამარესის კულტურა. შემდეგ აი ხედავთ აბსტრაქტირება სადამდელიდის. მე ხლა აქ პატარა კომენტარი ისე ვარ გაუკეთო. ვიღაცა მეტყვის, რომ ეს არის ნამდვილად მე-20 საუკუნის პირველი ათწლეულების ნიმუში, სადაც ხატვარმა რეალობის ასახვისას მოახდინა რა საოცარი ორნამენტაცია რისი. რეალური, აი თევზის გამოსახულება გადაიტანა და ამ სტილიზაციის შედეგად აიყვანა ამ დონეზე. მაგრამ ჩემი კომპიუტერისგან განსხვავებული სისტემა რო არის. მაგრამ აი ამ კრეტაზე დაუკვირდით განვითარების ის რა არის. ეს სტილი უცბად იცვლება სხვა სტილით. აბსოლუტურად საპირისპირო. იქ თუ ეს არის განვითარება რისი, აბსტრაქტირების ის წასვლა, აქ არის პირიქით. ხდება ყველაფრის დაყვანა სადამდე. ბუნების მოვლენების რაც შეიძლება ზუსტ აღწერა. თქვენ ხედავთ ახლა არის ჭურჭელი, რომელზედაც რა არის გამოსახული? რვა. და უნდა გითხრათ, რომ ეს ჭურჭელი დევს კუნძულ კრეტაზე, დღეს ამ ქალაქს ქვია ირაკლიონი, ძველად კნოსო ერქვა, ამ ირაკლიონის მუზეუმში. და თქვენ მიდიხართ ამ ჭურჭელთან,
და უყურე შტაბის დიდა რჩება რომ ეს ჭურჭელი იზრდება ფართოვდება და იმუშავა ფართოვდება და იმუშავა შესაბამისად ეს არის თუ შეიძლება ასე ითქვას რაღაცა თითქოს ბუნების ნაწილი ბუნებიდან გამოდის და ბუნებაშივე ბრუნდება ეს არის უკვე საოცარი ნაბიჯი რისკენ რაც არ მომხდა ეგვიპტეში რაც არ მომხდა სხვა განვითარებისკენ ხელოვნების განვითარებას არ გულისხმობს ეს ჯობია ან არ ჯობია ეს გულისხმობს შეგნებულ ცვლილებას შეგნებულ ცვლილებას და აი შევხედოთ ან ასეთი ჩანთა მინდა ქალბატონებს მიმართო ეს არის მოდელი ჩანთის არავინ არ იტყოდი გვარს ხედავდა რა ფორმალიზებული ორმაგი ცვლილება გამოსახულია ან არ ვიღოთ შესანიშნავი ასეთი ბაზა თქვენ ხედავთ განსხვავება ძალიან დიდი იქნება იმასთან შედარებით რაც ბერძნული ეს ბაზა რო ჩანდა დელოზე და ხშირად შეიძლება რომ ამაში გრძელდება ეს დელო და შემდეგ ამ ბაზიდან კიდე გაგრძელდება ეს დელო აი ეს არის სტილი რომელიც არის ან შემდეგი ამ რეაქცია ყურადღება რა არის გამოსახული კედლებზე აქ ამ სასახლის კედლებზე აქ არ არის გამოსახული რაღაცა გრანდიოზული სცენები გამოსახული არის ის რაც საოცრად დამახასიათებელი გახდება მე-19 საუკუნის მეორე ნახევრიდან იმპრესიონისტების ანუ ერთი შტაბის დილებით მიღებული განცდა ცისფერი დელფინები საოცარი ცისფერი დელფინები აღელვებს ამ სასახლის ვიდრს ან პრინც სტილიზებული გამოსახულება ჩვენ ამ თემას მოვუნდებით კიდევ რო გადავალთ კლასიკურ კულტურაზე ან ქარები რომლებიც საოცარი დეკორტეებია ისტორიისათვის თქვენ ხედავთ ჩორიკანოვი თუ შეიძლება ასე ითქვას ან არ ვიღოთ თქვენ ვინც ინტერნეტით სარგებლობთ აქ ხედავთ რომ არის სარგებლო ინტერნეტი დანაშაულია ვინდენი გაქვთ კომპიუტერი რომ სტუდენტი რომც არ იცოდეს ისწავლოს აუცილებლად ამას თქვენ შეგიძლიათ შეხედოთ და ნახოთ რომ აი აქ ფაქტობრივად კინემატოგრაფიული ხერხით არის რომ არის ხარი ხარზე ხტომა არის ესე იგი კაცი კიდებს რქებში ხელს შემდეგ ტირას გააკეთებს და ბოლოს გამოხდება და დადგება მე უნდა გითხრათ რომ უკანასკნელ ხანებში რამდენიმე ექსპერიმენტი ჩატარდა შესაძლებელია კი არა ეს ხო ხარ ხო ფილოსოფოსი არ არის რომ არაფერს არ გერჩი და ხან შენან ექსპერიმენტს ატარებ და უნდა გითხრათ რომ ასეთი ექსპერიმენტი ჩაატარა რამდენიმე აკრობატმა და დადებული არის ინტერნეტში ეს სურათები, რომელსაც ძალიან დიდი მოწონება ხდება. ან შევხედოთ ეს დავიმახსოვროთ არიზელი ქარი. აი ვინც ეს კულტურა აღმოაჩინა მე-20 საუკუნის დასაწყისში ევანსმა, რომ დაინახა მე პატარა არიზელი ქარი, ესე იგი ეს არის პროცესის მონაწილეთი ქარი, ძალიან მიამსგავსა თავისი დროის არიზელ გოგოებს, თავისი კონკრეტულობით, თავისი კავის მოყანილობით და ესე იგი მას უწოდა არიზელი ქარი. მაგრამ კუნძულ კრეტაზე არის აგრეთვე ის, რაც ჩვენ ნახეთ სად იკლადების კუნძულზე აბსტრაქტირებისკენ სწრაფა. აი ჩვენ ხედავთ ეს აბსტრაქტირება სად არის? არის როდესაც მე კედელი უნდა მოვხატო, აი მიდიხართ კორიდორში და ხედავთ შვენიერი აბსტრაქტირებული ასე ვთქვა მოხატულობა არის ამ კედლების. და ეს ერთი შეხედვით სრულიად თითქოს ჩვეულებრივი ფიგურა არის უნდა ვითხრათ გადატრიალება მსოფლიოს კულტურის ისტორიაში. თქვენ ალბათ ვერს ინახავთ რომ ნამყოფი ძანდებით ბერნის დაწმებული და ნამყოფი ძანდებით ეგვიპტეში თქვენ ინახავთ ეგვიპტურის კულტურები, მაგრამ დამთანხმებით რა ხასიათებს ეგვიპტურის კულტურები? სტატიკურობა და ფრონტალურობა. იყურებთ ესე და გაშეშებული ეს კულტურა, ხო? აი აქ პირველად მსოფლიო პლასტიკის ისტორიაში. ეს არის ძველი წელთაღრიცხვის მე-17 საუკუნე ალბათ დაახლოებით. დაჭერილი არის საიდუმლო მოძრაობის პლასტიკაში. ანუ როგორ გადმოცემენ მოძრაობა. ეს არის ხარზე ხტომელი, აი რომ ნახეთ სურათში. ხარზე ხტომელი კაცი და თქვენ წარმოიდგინეთ, ჩვენ ვიცით რომ აქ ალბათ ხარიც იყო უბრალოდ ის აღარ დარჩა. წარმოიდგინეთ რომ ხატვარი ბჭალებში ჩავსვათ. იქ ამ
ხელოვანი იქამდე გათავხედდა, რომ მოინდომა ხტომის მომენტის გადმოცემა პლასტიკის ენით. ეს იყო საოცარი ამბავი. და საიდუმლო, რომელიც დაგვიტოვა მინოსურმა კრეტამ, ძალიან რამდენიმე სისტემა იყო დამწერლობის, ეს არის პესტოსის დისკო, და უნდა ითქვათ, რომ ამ პესტოსის დისკოს გაშიფვაზე დღეს ტავს იმტვრევენ, ერთი თვე გაშიფვა ძალიან ძნელია, როცა უნიკალურია წარწერა, მაგრამ გვახსოვდეს, აქ არის პირველად გამოყენებული მოძრავი ამბანის იდეა, რომელიც შემდეგ გამოაჩინა გუტენბერგმა, უკვე თქვენ იცით როდის. ანუ წარწერა კი არ არის ჩვეულებრივად ტალმისტრიდან რაღაც ინსტრუმენტით შესრულებული, არამედ მოძრავი მატრიცებით. არის აბსოლუტურად იდენტური ეს მატრიცები და პირველად არის გამოყენებული ეს იდეა. აი, მიაქციეთ ყურადღება, ეს იყო კუნძულ კრეტაზე, მაგრამ კუნძულ კრეტაზე ეს მინოსურ კულტურას ჰქონდა თავის გავრცელების სარე და იყო კუნძული თერა ისეთი, სადაც მოხდა ვებერთელა ვულკანური ამოფრქვევა სანტორინის კატასტროფის სახით. და მიაქციეთ ყურადღება, ეს იყო ერთ-ერთი, აი ხოლმე ჩვენ რო წარმოვიდგინოთ, რაღაცა მიუღებელი სოფელი, რომელიც მე არ დავსახელებ, რომ იმ სოფლიდან არის დარეცხილოს. ესე იგი, წარმოიდგინოთ, რომ მიუღებელ სოფელში ცხოვრობს კაცი და მას აქვს სურვილი, რომ მისი ოთახის კედელი ასე იყოს მიხატული. მაგრამ ერთ სურათი გაჩვენოთ და გითხრათ, რომ არ გითხრათ, რომ ეს მე-17 საუკუნის არის, თქვენ ძალიან მიამსგავსებთ ასევე გუდიაშვილის ზოგიერთ სურათს. მიამსგავსებთ იმას, რაც ხდება მე-20 საუკუნის ხელოვნებაში, დაუგებრობთ. მიამსგავსებთ იმას, რა სადამდესაც მივა მე-20 საუკუნის ხელოვნება, რომ მე არ მჭირდება ყველაფერი ავსაფო იდენტურ ფერებში. მე შემიძლია გამოვიყენო რამდენიმე ფერი და ამ ფერებით გადმოვცე ყველაფერი. და ეს იყო ძალიან ლამაზი, ან მიაქციო. აი რა აღელვებს, აი სოფელში მცხოვრებ ხალხს აღელვებდა ბიჭები მუშტი კრივი, არა? და ეს არის გამოსახული სუპერ იმპრესიონისტური მომენტი. და აქ უკვე ხდება მინოსური კრეტა, ფაქტობრივად ხდება მსხვერპლი ის ვებერთელა კატასტროფის, რომელიც დღესაც ემუქრება სხვადასხვა კაცობრიობას. ეს არის კუნძული თერა, სადაც ვულკანური ამოფრქვევა მოხდა ცივილიზებული სამყაროს არსებობის განმავლობაში. ყველაზე უფრო ძლიერი ეთყობა ეს იყო სამხრეთ მე-16 საუკუნის ფარგლებში, ჩვენ წარმოვიდგინეთ. წარმოიდგინეთ 2 კილომეტრის სიმაღლის მთა, ამოვიდა მთლიანად, დღეს ღრმულია, სხვადასხვა ერთ-ერთი პოპულარული საკურორტო ადგილი არის დღეს ეს კუნძული და დღესაც რომ შედიხართ, საოცარი გრძნობა გეუბნება, გამორჩი შედიხართ, წყალი არის, გარშემოა ეს მთელი ნიმუში ისა, როგორ ამოიქმა ყველაფერი, და აი ფაქტობრივად დაკნინდა ის ცივილიზაცია, რომელიც იყო მანამდე აქ კრეტაზე. წარმოიდგინეთ თქვენ ტალღები, დაახლოებით ალბათ 10-15 სიმაღლის ტალღები მიაწვა მთელს ამ კუნძულებს და მოხდა რა, ხალხის ფაქტობრივად პოტენციის შეჩერება. აი ერთი წუთი გავიხსენოთ, ჩვენ სულ რამდენიმე წლის წინ მოხდა ინდოეთის ოკეანეში მოხდა საოცარი მიწისძვრები. რომ არ დახმარებოდა მთელი მსოფლიო, ხალხი იყო ისე მდგომარეობაში, რომ ფაქტობრივად შოკირებული იყო მთლიანად. აი დაახლოებით ასეთ შოკირებული კულტურას და დღეს მეცნიერები ამბობენ, რომ არა ეს კატასტროფა, ეს კულტურა მიაღწევდა გაცილებით მეტ სიმაღლეს, რასაც მიაღწია შემდეგ კლასიკურმა ერთობა კულტურა და რასაც მიაღწია შემდეგ რენესანსურმა კულტურა. და აი ჩვენ იგივარ ეხლა ვხედავთ უკვე რა შეცვლა. ეს კულტურა არ იყო ბერძნულ ენობრივი, ეს კულტურა იყო წინა ბერძნული მოსახლეობის. და მე მიგვიხვით, რომ დღეს მეცნიერებაში ძალზე აქტიურად დგას ჰიპოთეზა, რომ ეს წინაბერძნული მოსახლეობა იყო ფაქტობრივად ქართველური კომპონენტის შემცველი. ანუ ქართველური ტიპის ენა იყო ეს წინაბერძნული.
მისი მხოლოდ ჩვენშებიდია ესე პირობი თა ჰიპოთეტურად მიიჯელო თვითონ ბერძნულ ენაში ჩამორჩენილი მასალის მიხედვით. და ეს ვხედავთ, რომ უკვე ჩდებიან ბერძნები და მოდის ნიკინული კულტურა. სრულიად სხვა ტიპის კულტურა. თუკი კრეტაზე არ იყო არც ერთი სასიმაგრო ნაგებობა, არ ჩანდა არავითარი კვალი ბრძოლის და ომის, აქ უკვე ჩვენ ვხედავთ ვებერთელა გალავნები, ვებერთელა სიმაგრეები და საოცარი სტრაფა კრეტისგან განსხვავებით ოქროსადმი, ოქროს ნიღაბი, თქვენ რომ შეხვიდეთ ათენის ნაციონალურ მუზეუმში, თქვენ ნახავთ, რომ ამას აწერია აგამემნონის ნიღაბი. აგამემნონი ყველასწორია ჰომეროსის ილიადის ერთ-ერთი მთავარი მომხრენი პირი, აქალავთა ჯარის, ბერძენთა ჯარის ხედარ მთავარი, აი თითქოს იმის ნიღაბი, რომელიც არ არის. უბრალოდ შლიმანმა, როდესაც აღმოაჩინა ტროა, მერე გადავიდა და აღმოაჩინა მიკენური სამყარო, მან ეს ნიღაბიც აღმოაჩინა და დაარქვა საკმაოდ, რადგან შეეშალა დროში. ეს ნიღაბი არის ძველი წელთაღრიცხვის მე-16 საუკუნეში, ხოლო აგამემნონი შეიძლება დაყოფილიყო საუკეთესო შემთხვევაში მე-14, მე-13 საუკუნეში. და ისე ცვლილება. მოხდა ვებერთელა დაკვირდება და გამოვიდა ასპარეზზე ბერძნული კულტურის ახალი ფაზა. რა არის ეს? გეომეტრიული ეპოქის კულტურა. წარმოიდგინეთ, ჩვენ გამოვეთხოვეთ აი ეგეოს კულტურას, სადღაც მე-12 საუკუნეში ჩვენ წარმოიცვამდე, მერე არის ბნელი წლები, იმიტომ რომ ვებერთელა მსხვერპლი უბედურება იყო, მაგრამ ბერძნებს აღმოაჩნდათ რეგენერაციის საოცარი უნარი და იწყებს განვითარებას ახალი კულტურა, რომელსაც უწოდებთ გეომეტრიული რენესანსის ეპოქას. თქვენ ხედავთ საოცარი სხვა პრინციპზე აგებული ჭურჭელი, ჭურჭლის მოხატულობა, ეს არის დიპილონის ვაზა, გეომეტრიული ფიგურები, გეომეტრიული ორნამენტი და საოცარი მოწესრიგებულობა. აი ეს არის ეპოქა, რომელშიც მოვაწეობდა ჰომეროსი. აი დღეს ჩვენ ვლაპარაკობთ სიმაღლეებს. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჰომეროსი არის ალბათ ერთი ყველაზე უფრო დიდი სიმაღლე, რაც ლითაც კაცობრიობა შეიძლება იამაყოს. მე ისიც უნდა მოგახსენოთ, რომ ერთი ალბათ ცალკე ისაც სტუდენტებს აინტერესებს, ერთი ლექცია შეიძლება მოისმინოთ. რატომ არის დღეს ჰომეროსი? აი ჰომეროსი და თანამედროვე მკითხველი. რატომ არიან ესე იგი ასე დაოცებული? რატომ თქვა მაგალითად ლევ ტოლსტოი, რომ თუკი არ იცი ძველი ბერძნული ენა, საერთოდ არაფერი არ იცი მაშინ, როდესაც ისწავლა და წაიკითხა ეს ილიადა და ოდისეა. ეს ცალკე საკითხია, მაგრამ ახლა ჩვენ გადავდივართ, რაზე გადავდივართ? ახალ ნაბიჯზე. ჰავდება ფაქტობრივად გეომეტრიული ეპოქა და კაცობრიობის ისტორიაში იწყება კიდევ ახალი პერიოდი, უკვე ბერძნების, ის გეომეტრიული ბერძნები არიან, რომელსაც უწოდებთ არქაიკას. ეს არის სამყაროს ძველი წარმოშობის მე-7-მე-6 საუკუნეები. და აი აქ ბერძნები გარემოებათა წყალობით და თქვენ ჩვენივრად იცით დღეს როცა ვლაპარაკობ ხობულეთში ფიჭვნარია და ბერძენთა საფლავები არის იქან, აი გულისხმობთ. ერთები მოედებიან მთელს ქვაბულშუა ზღვისპირეთს და შავი ზღვისპირეთს, არსებენ მაგარა კოლონიებს და აი ამ კოლონიებში ბერძნულ მოსახლეობას მოაქვს ბერძნული კულტურის იმპულსები და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ ეპოქაში მენტალიტეტი იცვლება, ადამიანი ხდება ინდივიდუალური უფრო, რადგან რომ მოწყდა საბერძნეთს, მოწყდა ათენს ვთქვათ არა და ჩამოვიდა ფოთში, ხო? ერთვა თუკი ყველა მთას ახსენებდა თავის წინაპრებს, ახსენებდა ბაბუას, მამას, აქ არავის არ ახსენებდა ვინ, ვერაფერს ვერ გაახსენებდა ეს. და აი აქ
ის ხდება თვითონ პიროვნება, რომ თვითონ უნდა შექმნას თავისი კანონები, უნდა შექმნას ყველაფერი და ამ პერიოდს უწოდებენ რას? სულის აღმოჩენის პერიოდს, როდესაც პიროვნება გამოვიდა ასპარეზზე. რამ გამოსულმა პიროვნებამ ასპარეზზე მოახდინა საოცარი აღმოჩენა. პირველ, სკულპტურის სფეროში. რა დასკვნამდე მივიდა? რომ ყველაზე ლამაზი არის ადამიანი შიშველი. შიშველ ადამიანში არის ასახული სილამაზე. შიშველ კაცში და შემდეგ ჩვენ ნახავთ შიშველი ქალი. და იქნება ორი ტიპი სკულპტურის. ერთი კუროსი, ანუ ყმაწვილი, ახალგაზრდა მამაკაცი და მეორე კორე, ანუ ქალი. შემოსით, ჩვენ ამას ნახავთ. ეს არის აქედან იწყება, მე ვიტყოდი, მსოფლიო სკულპტურის განვითარებაში. ის რევოლუცია, რაზეც ჩვენ ვილაპარაკეთ, გახსოვთ იქ ხტომელი კაცი რო თქვით, ვახსენეთ, იწყება და ბერძნებმა ეს აიყვანეს უკვე საოცარ სიმაღლეზე. დაჩვეულებია ვთქვა ის, რომ დღეს ალბათ თქვენ შეიძლება თქვენ შორის არის ვიღაცები, ვინც უყურებთ მეცოს. მეცო არის ასეთი პროგრამა, მუსიკალური პროგრამა, იცით რა, მაგალითად, ვისაც როგორ ჩემს თქვა რაღაცნაირად შეურაცხყოფა მივაკეთე. იცით ყველა და აი აქ მეცოზე თქვენ ნახავთ საინტერესო რაღაცას. თანამედროვე მსოფლიოში წარმოიქმნა ტენდენცია, რომ ბალეტი, რაღაცა ბალეტი, რატომღაც გამოყავთ აბსოლუტურად შიშველი მოცეკვავე, სრული შიშველი. და რომ შეხედავთ, თქვენ მეტყვით, ბატონერისმა ეს კარგია, რომ შიშველი ეს ბერძნებს ჰქონდათ ასეთი ის, მაგრამ განა ის ესთეტიკურად სიამონებას იწვევს, აი ბერძნებმა სწორედ ეს ამბობენ. შიშველი, როდესაც მე ამსახავ ხელოვნებაში შიშველს. და არა ის, რომ ყველა გატიტულდეს და ირმინო შიშველი. ისე იგი, როდესაც ხელოვნებაში ამსახავ. ხელოვნება კი რა არის? ოსტატობა. აი შემდეგ არისტოტელე იტყვის, რომ რაღაცა შეიძლება იყოს საზისხარი, საყურებლად. მაგრამ ხატვარი თუ ხატავს ამას, თქვენ იზიდავთ უყურებთ, რატომ ის უკვე ხელოვნებაა. აი თქვენ იქ ხედავთ იმას, რაც მხატვარმა ესთეტიკური თვალსაზრისით იქ დაიმახა. და აი ჩვენ ხედავთ ეს შიშველი, არა აბსოლუტურად შიშველი, რომ კაც შიშველს ყველამდე იბინოს და ეს იქნება ძალიან ლამაზი, არ იქნება ძალიან ლამაზი. მაგრამ მე თუ შიშველს პლასტიკაში გარდავთ და ავიყვან მაღალ ტონეზე, მაშინ ის იქნება მართლად ლამაზი. ეს შეხედა გაშიშებული არიან ესენი ჯერ. ის საფეზე ხედავთ, ეს არის ორე, არა? და აი აქედან ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, ამავე ეპოქაში იქმნება რა? მსოფლიო არქიტექტურის ყველაზე უფრო მყარი ელემენტი, ორდერული არქიტექტურა. თქვენ ყველას გინახავთ შენობები, სხვა შოთანდაუნდ პრეზიდენტის სასახლეს რომ გაფრთხილდეთ, ცელი სვეტები აქვს. და აი ამ სვეტებს აქვს თავები, სვეტების თავები და ამის მიხედვით ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ ორდერებზე. თქვენ ხედავთ ახლა ყველაზე უფრო მაკაცური ორდერი, რომელია? ალბათ დამეთანხმებით ის, რომელიც არის ყველაზე უფრო სადა, არა? მას ვთქვია დორიული ორდერი, მამაკაცური. შემდეგ თქვენ ხედავთ ხვიანებივით რო არის, ეს არის ქალური, რატომ? ეს არის იონიური ორდერი. და თქვენ ხედავთ, შემდეგ არის ესეთი აყვავებული ყვავილი არის, ეს არის კორინთული ორდერი. აი ეს სამი ორდერი და ვარიაციები ხდება შემდეგ მსოფლიოში ორდერული არქიტექტურის ერთ-ერთი თავარიც. და ამ დროს ყალიბდება აგრეთვე კერამიკული ფერწერა, ბერძნული ძალიან საინტერესო, ბერძენი მხატვრები მიიღნენ გასვლამდე, რომ მე არ მჭირდება ფერი, მე შემიძლია ჭურჭელზე ორი ფერი გამოვიტანო, შავი და წითელი. წითელი რა არის? თვითონ კერამიკის ფერი. ხოლო შავი რა არის? შავი არის ლაქი, რომელიც დაიწყება პირველად მივიდნენ იმ დასკვნამდე, რომ შავი ფერი ლაქით უნდა გამოვიყვანო ფიგურა და ეს არის შავფიგურული კერამიკა. ხოლო შემდეგ მივიდნენ დასკვნამდე, რომ ფიგურა რო უფრო რელიეფური იყოს, ის უნდა იყოს წითელი და ყველაფერი დანარჩენი დაიპაროს შავი ფერი და ეს არის უკვე შავფიგურული კერამიკა. მე მინდა გითხრათ, რომ ამ პრინციპამდე ნივა არაერთი ძალიან სერიოზული ხატვარი მეოცე საუკუნეში
protestací jsem já právě experimentoval. Ta jak, kada byla věta, ten Ertel Center se zpěrost. Skulptura, kaši šerbulí, skulptura, arkau, tebo kaši. Ta sadva, skulta se cví sadvis, skulptura i cvěps modzrova, se zamišla, co ti nědy kulik neba na mýta. Tvén gadnou cvěp modzrova, Isus, tam jim akciot kurat, da un spát, es vidis umahles doneze, da štepian geniosi skulptorevi, Romlebits, pak Melana Ermudzrova, s kterým jsem měl plastikáši. A je to chedat Miron. Echla mě, ak chedat jim taubas, Romlebits, že jde moje srovoce, čo jen váhe všichni dva seti, diskos torcneli, ta sportsmenevi. Ta je, že kdy já pohát, rom Miron má, a močina Mudzrovi sajdu mnohu rogori. Rom mě a je diskos torcneli, rom Aris, kaše še budu. Nemá všechny baro, je tady chára, takže gaj marteba da, gaj suis diskos. A neore, aby sa ocali, kolik letos, je si to skultory, romelic, i kam de gatamanda, rotva, čvén še bylia dávat vino di dialogi proporcie. A my rotven kýtchot, rák si dialogi proporcie. A ja dám jen, svýli romali sacherami martebaši, daj hostiti, chely steva tam martebaši. Da zavodnije to Ana Damijan Ragaketa. Šekna skulptura, da zera sahem zvanilo, Roma sa zdarka kanone, da dadgina rari sis proporcijevi, Romenic ime popisatus, unda popiliko idealu. Resakrivelija, trota ganulu vaši, mele estetika i cueva, ambo vero ara sahe asetim tla, sori alaga, co da tak zere gulia džobers, magnam pakti je ti amaze ti trotne, da je sari meore geniusim kabari, aseve i unen. Saucari skulptorevi, aj ten Atenis nacionalni muzeum, že už jak vidět, nachápte sari, an Zeus, an Poseidon, jiný z bych chtěl, že naučíkám se. Tu sám to byla, Poseidonia, tu Elba da čaká pokrývy Zeusia, an še chtěl, prcínová lega musa kule Apolonis, va sám cucharov, čem tu še zvodu drošin, jár mak še sa zvedlu, baro peda vesel, da parakot, magram, tu čakot sa vrneš na Olimpia šiknevi, ten še jedno mojich kýdlo, am še nie, Analogota se pravi, PDS, uvící valesi skultore, romelici po ideali Michelangelosi, to je všem juradici dalbat, Michelangelo brodesac Daviti skultura Gageta, romis asim, tras Florencija še tgas, kalakis ešte, centralu Mordans, holo, muzeum ši nakeva originali, a i mislis amosala vjetostove Berzumi skultura. Da je sredal, Atenas asetim da popilipo, Atenas Kandar Eva Romelicitka Artemonis Tadzavši. Esi ho spilu zvisa da okrosa ga nekaj trebuli klijana. Ukt spinuale se mi uši pivija se spinuali se. Da je tko je tako čun Evropa zavila barake. Ateni. Rasnišna vse ideologi uri, to še je vas je tko je kandur Čerkova. U profesora ideologi uri gaburo tebuli Adamina. To še je vrna pot, a jam Atenis Akropolis. Není tak, jak to tvén, a chlám Akropolis uhurev, ta uhurev raz, soret Evropu lidentovi sehter, to je lazi uko, mišnalova minus. Es muahce ta kompleksi čvén ante, sakma odkarga čena, koji Roma rada mienta ta uvekova. Turke bešedija, Artenomši, tvén dzirita, tazarši do Nemicaris, tviacam visacops, aketebe, šende Venecijele, da tvén uhurev taba, zogjertevi Turkul serijals, da uhurev Sulemanis še sada. Da tvojem hedav da i krakteva, da i Venecijele bi esurijan umbaras, da carboj din destruja cami sacovi. A pet hreba da aj dans naš. Da jes hvelape hdeba. Čven spalci fakti ura, tu be kaco briova titkos da ga musuliko amarčo, hrvi da nagam rado. Mitoro absolutum indiferentu da je ideologiju i tosas. I sari ureb danas rovorce. Šeders, soprio helo nebisa. Es nam bila čeder lijepo. Me šeljeba, ori da sami lekcija mi uzman. Kad smo Marto Partenos, sada caris, im hela genijalo informacija, im hela. Rače ilepo, evri legionis, tel kultura sara hasjelebis. I se tipcimale, skulpture bit, prizebit, reljepjebit, da razvrtavar je proporcije. Me sako od kargi urtjer doba maps, a i vince hla, car moje psi,
აღდგენებს თქვენი ციტრო ჩვენთან ძალიან დიდი კამათი იყო იმაზე უნდა ვერმინა თუ არა ბაგრატის ტაძარი გასულ ამაზე იყო ტაძარი ხა ჩემი აზრით რა ინტერესებს მე რომ ჩავედი ქუთაისში აღდგენის შემდეგ და ნახე ბაგრატის ტაძარი საკმაოდ შეწუხდი რატომ იმიტომ რომ ის რაც იყო არაორიგინალური გადაიქცა ორიგინალურად ესე იგი თუ მე თანხმები ძალიან კარგი და უნდა გითხრათ რომ აქ უყურებენ ძალიან ფრთხილად ამას არც ერთი დამატებითი ელემენტი მთელი კომპიუტერული სამსახური არის ყველა პატარა ნაგლეჯი ყველა პატარა ნამსხვრევი დაითვლება სად უნდა ჩაიგდეს და იცით რა იმიტომ რომ ამბობენ ჩვენ არ ვიცით ის კანონები რაც იცოდნენ მაშინ სიმეტრიის კანონები აღმოაჩინეს რომ სვეტებს შორის კი არ არის ერთნაირი რაღაც სტანდარტული დაშორება არა თვითონ სვეტები სხვადასხვა ზომისაა რატო რომ ისინი ხედავდნენ სულ სხვა ნერა ამ სიმეტრიულობას და ის შეხედულება ეს არის წინვალე შესანიშნავი არქიტექტურის ნიმუში პართენონი რომელიც დღეს ასევე წელი აი დიაქცია ამ პერიოდში სკულპტორები იქამდე მიდიან რომ ფაქტობრივად ქვა კარგავს თავის ფუნქციას თვითონ აცოცხლებენ ამ სკულპტურას აი ასეთი შესანიშნავი ბეაკროპოლისე არიათი დედი ასეთი პატარა ტაძარი ისე ორმის საოცარი შეგრძნებაა კიდევ ერთხელ შევხედოთ იმას და ჩვენ გადავიდეთ სკულპტურაზე ამ პერიოდის ეს არის ნიკე ნიკე თქვენი ციტარი გამარჯვების ხალხი და ეს ნიკე ორი ნიკეა ცნობილი ერთი მეხუთე საუკუნის ესე იგი სკულპტორი სადამდე მიდის უკვე რომ ფრინავი გამოსახულება უნდა პლასტიკაში დამოხატოს ქვით და ეს არის ნიკე ნუ თქვენ ხდებით საკმაოდ დაზიანებული მაგრამ ასე თეორიოსი მისი დამზადებული არის ეს მეხუთე საუკუნის მეორე ნახევარში ერთ-ერთი უწინვალესი სკულპტურა და გადავდივართ ძალიან ცნობილ მხატვარის სკულპტორზე პრაქსიტელესზე ვისაც გალაქტიონი დიხვართ იცით რომ პრაქსიტელეს არაერთი სახსენებს რატომ იმიტომ რომ ეს იყო უგენიალურესი სკულპტორი და მიაქცია ყველა რა ახასიათებს მას სხეულის ფაქტურის საოცარი გადმოცემა და გრაციოზურობის გამოცემა ეს არის ცნობილი სკულპტურა არის ჰერმესი ჩვენი დიონისეთი და მიაქცია ყველა ქალის ტორსებს ისე აკეთებდა რომ ცოცხლისაგან ვერ ასხოვებ აი ერთ-ერთი ან მისი მიმდევარის საკეთებული რეაქცია ყურადღება ყურა და მივაქციოთ ყურადღება ბერძენს ჰქონდა ძალიან კარგად გამიჯნული სიშიშვლე რომელიც გადადის პორნოგრაფიაში და იქ სულ სხვა აქცენტები და სიშიშვლე რომელიც მთლიანად ჩნდება ესთეტიკის სფეროში ანუ ვენ ერთადერთ რასაც აღიფავ სილამაზის მნიშვნელობა ან მიაქცია როგორ ხდება მოდელირება ამ სხეულის და ერთ-ერთი ჩემთვის ყველაზე საყვარელი სკულპტურა დღეს ეს რომში ნახება ეს რა არის მომაკვდავი ნიობიდა მითი ასეთი იყო ნიობე იყო ქალი რომელსაც ყავდა 6 7 და 6 ვაჟი და 6 ქალი ზოგიერთი 7 და 7 და მამი ტრაბახა რა არის ეს ლეტო ვინ არის ორი ქალს აპოლონი და არტემიდა და ეს არის მე აღარ ამდენი მხავს აბრაზდა ლეტო და თავის შვილებს რომელიც დიდი დამშენებელი იყვნენ აპოლონ და ფეტე მიმართა ჩივი და მათ ნიობეს ფალცი დახოცეს მისი შვილები ისრები და თან ხედავთ ეს არის მომავალი ნიობი და ერთ-ერთი წინვალე მიმდევარი პრაქსიტელესის თან ხედავთ საოცრად არის მოდელირებული სხეული ეს უნდა ითქვათ ომის ერთ-ერთ მუზეუმშია ესე იგი სადაც არის სტაციონე ტერმინი ეს არის სადგური ცენტრალური ევროპის ალბათ ერთ-ერთი სადგური აი გამოცემულია ყველაფერი რა ეს შემდეგი მხატვარი ეს არის სკოპასი შემდეგი რომელმაც სისხარტე დაიჭირა სხეულის სისხარტის გამოცემა ეს არის ბაქი ქალი ანუ დიონისეს რიტუალებში ჩართული ქალი რომელიც ტრანსის მდგომარეობაშია და ეს სკულპტურაში ყველაფერი გამოსცა. და შემდეგ ლისიპოსი, ალექსანდრე მაკედონელის პირადი მხატვარი, რომელიც ძალიან კარგად გამოცდა მომენტის მოხილვას. ეს არის პორცმენი, იწმინდავს მტვერისაგან დამს. და
გადაფრენ გეთქვით. ერთ-ერთ ყველაზე უფრო დიდ სიმაღლეზე, ეს არის ანტიკური ბერძნული თეატრი. მე უნდა ვითხრათ, რომ ეს არის საოცარი რა და თეატრი არის, ჩვენ არ ფაინკაზე ვილაპარაკეთ, მე უბრალოდ გეტყვით, რომ იქარი მწვერვალები, თვითონ ლირიკოსი პოეტები, შესანიშნავი. და მათ შორის ყველაზე შესანიშნავი ორი პოეტი, საპო, ალი პოეტი და პინდაროსი პოეტი. და ძალზე საინტერესოა, რომ საპოზე ჩვენი სახელოვანი მწერალი, ვინ არის, ვინც ემიგრაციაში იყო, რობაკიძე, რომელიც წერს, რომ ეს არის ყველაზე ძლიერი პოეტი, რომელიც მე ოდესმე წარმოგვიდგავს. და ეს არის პოეტი, რომლის ფრაგმენტები ჩაყოლოთ და ორი ლექსი. აი აქედან გამოდი. მასზე თქვა პლატონმა მეათე მუზა. ამაზე დიდი კომპლიმენტი შეუძლებელია. ცხრა მუზა კალღმერთი და მეათე არის საპო და პინდაროსი. ეს იყო საოცარი პოეტი, მაგრამ მოვიდა ეს ეპოქა და თეატრი შეიქმნა. მაგრამ თეატრი მარტო ისეა შეიქმნა. შეიქმნა თეატრი ისთვის. იქ საოცარი სპექტაკლების წარმოდგენისთვის. წარმოვიდგინოთ ახლა ჩვენ გვაქვს ათენი, სადაც გვაქვს ასეთი თეატრი, ეს არის ეპიდაროსის თეატრი, საოცარი სიმეტრიული ნაგებობა. ვინ იყო მეროკიტყო? ვინ არის მსოფლიოში ცნობილი ტრაგიკოსები? თქვენ მეტყვით შექსპირი და შემდეგ სამ ტრაგიკოს მეტყვით ყველა სამივე ბერძენი იქნება ერთ საუკუნეში მოღვაწეობდა. მაგრამ ერთ საუკუნეში რამდენი ყატარ ათობით ტრაგიკოსი წარმოიდგინეთ რა წესი იყო ათენში. აი მარტო ერთ სცენაზე, ეს ეპიდაროსი, ერთ სცენაზე, ერთი ფესტივალის დროს სამი ტრაგიკოსი წარმოადგენდა ოთხ პიესას და კომედიოგრაფოსები ხუთი ჩითო პიესას. ესე იგი 17 პიესა ერთ ფესტივალზე. მაგრამ ეს იყო აბსოლუტური პრემიერა. ეს რას ნიშნავს? ერთ პიესას თქვენ მეორედ ვეღარ წარმოადგენთ სცენაზე. შემდეგ ის გადადიოდა ლიტერატურაში უკვე. ხოლო წარმოიდგინეთ რამდენი პიესა ერთ საუკუნის განმავლობაში. 1700 აბსოლუტური პრემიერა. ყველა თეატრს შეშურდება ეს. და ვინ იყვნენ ესენი? ეს იყვნენ გენიალური დრამატურგები, რომლებიც დღემდე ითვლებიან დრამატურგიაში აღუმატებელ სიმართლეებად. და ვახედავთ, რა იწვევს აქ ჩვენს ყურადღებას? იწვევს საოცარი სიმეტრიულობა. რატომ? იმიტომ, რომ აი ამ თეატრში, ეპიდაროსის თეატრში, დღესაც თქვენ შეგიძლიათ ჩაყვიდეთ, ზაფხულში ფესტივალები ნახოთ აქა, თქვენ ნახავთ, ეს არის ჯერ ერთი აკუსტიკა საოცარი. თქვენ გეხართ აი აქ ორკესტრაში, დაიჩურჩულებთ და ბოლო რიგში კაც ესმის ეს ჩურჩული. აღარაფერს ვაპარაკობ, უბრალოდ ხმარო მოიღო ცოტა ხმამაღლანო თქვა, ეს იგი ეს რასაკვირველი ისიც. ეს არის მართლაც საოცრება, მაგრამ ამ თეატრში განხორციელებული არის ოქროს კვეთის პროპორცია. ოქროს კვეთი ეს რა არის? როცა ცირე ნაწილი ისე შეეფარდება დიდს, როგორც დიდი მთელს. ეს ახლა სიტყვით ადვილი სათქმელია, მაგრამ ოქროს კვეთის პროპორცია, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ძვირი, ჩვენ შევხედოთ კიდევ დავთქვით ამ თეატრის ესეთნაირად. და აი გადმოვდივართ სხვა ეპოქაში, ალექსანდრე მაკედონელი მის მსოფლიო სახელმწიფოს, ეს არის პერგამონი და მიაქციეთ ყურადღება პერგამონის უკვე აძარ საკურთხეველი, რომელსაც სხვათაშორის აი იგივე იდეოლოგიის გამო თურქეთში მე-19 საუკუნეში იყო ასეთი გერმანელი ინჟინერი კუმანი, მივიდა და თურქეთის ხელისუფლებისგან ეს ტაძარი, რომელიც მსოფლიო არქიტექტურის შედევრია, იყიდა 500,000 მარკად. დღეს 500,000 მარკა აი ამ სასახლის ქვევით ხედავთ ფიზია, ერთი სკულპტურის ერთი თავი ერირება მეტი. თქვა 500,000 დაჭრეს ტაძარი და გადაიტანეს გერმანიაში და სპეციალური მუზეუმი აუშენეს ბერლინში, დღესაც რომ ჩახვალ და იკითხავ პერგამონ.